საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერების სკოლის სახელით დღეს გაგიზიარებთ ძალიან საინტერესო რჩევებს შებრილობის თავაზე. ეს ჩვენი სეზონის ბოლო რჩევებია და შევეცდები რომ ისინი ძალიან მარტივი და ადვილად გამოსაყენებელი იყოს. შებრილობა მართლა ძალიან ბევრი ადამიანის პრობლემაა. შებრილობის დროს ნაწლავებში ძალიან ბევრი აირი გროვდება. Ну ნორმაში ჩვენს ნაწლავებში აირების რაოდენობა ყოველდღიურობაში დაახლოებით არის 500-დან 1500 მილილიტრამდე. Ну ეს რაოდენობა ნორმაა, მაგრამ როცა საქმე ეხება შებრილობას, ამ აირების მოცულობა უფრო მეტს აღწევს. Მაინც რა აირებზე საუბარია? აქ არის საუბარი წყალბადზე, საუბარია აზოტზე, მეთანზე, ასევე ნახშირბადის დიოქსიდზე. ეს აირები როგორც წესი შეადგენენ შებრილობის გამწვევ აირთა 75%. Ну, სხვა შემთხვევებში შეიძლება ის იყოს, თქვათ, ინდოლიზკატორი და სხვა მავნე აირებიც. Საქმე ახლაშია. შეკითხვა ჩდება, საიდან ჩდება ეს აირები? რატო აწუხებს ეს ადამიანს? Ამას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს. Მოდი ახლა ეს მიზეზები ჩავთვალოთ. Მოდი ჯერ დავიწყოთ ყველაზე მარტივი რაღაცებით. Ну, თქვათ, სიტყვაზე ადამიანი არის, რომელიც საკვებს იღებს დიდი რაოდენობით. Რა, აი, ну, ერთი თებში, მეორე თებში, მესამე თებში და ну, ჭამს ძალიან ბევრს. Ასეთ შემთხვევაში, როცა საკვებს იღებ თავისთავად ძალიან ბევრს, ორგანიზმმა შეიძლება ფიზიკურად ვერ მოასწროს მისი მონელება და როცა უკვე თქვა საკვები გადავა წვრილნაწლავიდან უკვე მსხვილნაწლავში მოუნელებელი, იმიტომ ბევრი მიიღე და ფიზიკურად დრო არ იყვამის მონელებისთვის, თავისთავად რას დააპირებს შენი ორგანიზმი იმას, რომ მსხვილნაწლავში არსებული ბაქტერიები აი ამ ყველაფერს დააფერმენტირებენ და აირები დაგროვდება. Მაგრამ ეს შემთხვევა არ არის ასე რომ თქვა პათოლოგიური შემთხვევა, ეს ფიზიოლოგიური და ნორმალური რეაქცია. Ასევე ყურადღება უნდა მივაქცეთ იმ ადამიანებსაც, რომლებიც საკვებს იღებენ ძალიან სწრაფად. Თუ საკვებს იღებ ძალიან სწრაფად, შებრილობა გექნება. Და ფიქრი რატო არ უნდა გქონდეს? Თუ საკვებს იღებ ძალიან სწრაფად, ამ შემთხვევაში შემას ბოლომდე ვერ აკუცმაცებ მექანიკურად, ხო? Ანუ ეს დიდი ულუფები პირდაპირ აღმოჩნდება კუჭი და მეორე უკვე წვრილნაწლავში. შეიძლება ბოლომდე ვერც მოინელოს ორგანიზმმა გადავა მსხვილნაწლავში, სადაც უფრო დიდხანს ყოვდება და ბაქტერიების მიერ დაფერმენტირდება. მიიღება ძალიან ბევრი აირი. Ანუ აირების მიზეზი რა არის? მსხვილნაწლავში არსებული ბაქტერიული ფლორა, ეს შემთხვევა დიდ ნაწილში. გარდა ამისა, უნდა გახსოვდეთ, რომ შებრილობა ძალიან ხშირი თანდები მოვლენაა შეკრულობისა. Თუ ადამიანს შეკრულობა აქვს, ასეთ რამდენია, შეკრულობის შემთხვევაში გექნება თქვენ შებრილობა, მას ძალიან მარტივი ახსნა. როცა თქვენ ხართ შეკრული, სხვინაწლავში ის მასა უბრალოდ ვერ მოძრაობს, ხომ გაჩერებულია, ანუ დიდხანს ფერმენტირდება. ნახშირწყლები დუღს, ცილები ლპება, მიიღება ძალიან ბევრი აირი და ჰაშენ შებრილობა. ამიტომ გახსოვდეს, რომ შეკრულობას ახლავს შებრილობა. გარდა ამისა, უნდა იცოდეთ, რომ შებრილობა შეიძლება თანხლების სიმპტომი იყოს, ეგრეთ წოდებული პრემენსტრუალური სინდრომისა. Ну, გოგონებისთვის ცნობილია როგორც PMS. ეს არის სინდრომი, რომელიც გამოწვეული არის იმით, რომ ქალის სხეულში უკვე ციკლამდე ერთი კვირით ადრე, ну, საშუალოდ, ყვითელი სხეული უკვე ამცირებს პროგესტერონის წარმოქმნას, როცა ქვეითება პროგესტერონი, ეს ავტომატურად ნაწლავის პერისტალტიკაზე აისახება და იწვევს მიდრეკილებას შებრილობისკენ. Მაგრამ მოდით ახლა ჩვენ უკვე გადავიდეთ შედარებით უფრო პათოლოგიურ მიზეზებზე. ყოველთვის სხვა რა შებრილობა თქვათ გამოწვეული ფიზიოლოგიური მექანიზმით, ასევე შეიძლება იყოს პათოლოგიურიც. უნდა გახსოვდეთ, რომ ასაკთან ერთად ადამიანის სხეულს ზოგიერთი ნახშირწყლის მონელება უჭირს და ამ კუთხით გამოირჩევა მათ შორის ლაქტოზა. ჩვენ როცა პატარები ვართ, რძეს ვინერებთ ძალიან მარტივად, მაგალითად ჩვენ უკვე ვიზრდებით, აი ამ რძის დამშელი ფერმენტი, ლაქტოზის დამშელი ფერმენტი ლაქტაზა, ჩვენს ორგანიზმში აღარა საკმარისი რაოდენობით იტრომ გენი გამოირთვება. Თუ ფერმენტი აღარ გვექნება, როცა ჩვენ მივიღებთ რძის პროდუქტებს, ნებისმიერს, ჩვენ შეიძლება ავტომატურად გქონდეს უკვე გამოხატული შებრილობა, არა მარტო შებრილობა, ასევე შეიძლება იყოს სტანდარტული ფაღარათი. ამიტომ დააკვირდეთ, თუ იღებ რძის პროდუქტებს და მათი, თქვათ, მიღება იწვევს დისკომფორტს, ესე იგი უკვე ხვდები, რომ სავარაუდოდ გაქვს ლაქტოზის ავტანობა. მაგრამ აქვე ხაზი გავუსვათ იმ ფაქტს, რომ შეიძლება ჩვენ გქონდეს ავტანობა სხვა ნახშირწყლებისაც. ზოგადად ადამიანს ასაკთან ერთად ძალიან უჭირს რიგი საკვების მონელება. ამ კუთხით გამოირჩევა სწორედ რომ გლობიო, ასევე გამოირჩევა ნიორი, გამოირჩევა ხახვი, ტკბილი კარტოფილი, ჩვეულებრივი კარტოფილიც, ბროკოლი და ზოგადად ხორბლისგან დამზადებული პროდუქტები. ამიტომაც არის, რომ თუ თქვენ თქვათ ამათგან რომელიმე იღებთ, სავარაუდოდ გექნებათ შებრილობა. ამიტომ ყურადღება მიაქციეთ. აი, იცით რა შევიან შებრილობის მქონე პაციენტები. აი, მიდიან ერთ ეგიმთან, მეორე ეგიმთან, მესამე ეგიმთან, მკურნალობენ, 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 სანამ მკურნალობენ, შედეგი აქვთ, მაგრამ როგორც კი მკურნალობას დაასრულებენ, შებრილობა თავიდან იწყება, იმიტომ რომ ისინი არ თვალისებენ ერთ ძალიან მარტივ პრინციპს. შებრილობას მიზეზი ხშირად საკვები აქვს და აკვირდის საკვებს რაზეგებიერება მუცელი. მაგრამ აქ მოდი ხაზი გავუსვათ, რომ შებრილობა თუ გამხატული ხასიათისაა, ის შეიძლება გამოწეული იყოს უფრო მძიმე დაავადებებითაც, მათ შორის ეს შეიძლება იყოს თქვა ცელიაკია ან სხვა ენტეროპათიები. აქ ხაზი გავუსვათ იმასაც, რომ შებრილობა შეიძლება გამოწეული იყოს პარაზიტური დაავადებებითაც, როგორც არის თქვა ასკარიდოზი, რომელსაც იწვევს ჭია, და ასევე გიარდიოზი, რომელსაც იწვევს
umartivis. Șeizdeva tu arom șeverilova gamoțeul ios medicamentebit, pratkma, da tu când vrei să-ți armoi gând magam, șeverilova șeizdeva gamoțeul ios, si ți-i sam să-i sașuali, trogori să-i scoat, ibuprofenim. Tumet aiget, colesterolul sa sacoite veri sașuali bebit, cu atât statinebi, asevei, ce-i un șeverilova, da, sapagartul sașuali bebit, sau, adamien, se roțeau, cu atât uniștav, sapagartul sașuali bebit, unda, eludirom mas, asevei, șeizdeva, tu arhebdes, șeverilova. Როგორც უკვე ნახეთ, შებერილობა შეიძლება გამოწეული იყოს როგორც ფიზიოლოგიური, ასევე პათოლოგიური მიზეზებით. Მე ყოველთვის გიჩვენებთ, რომ ეს ყველაფერი ექიმს მიანდოთ, იმით რომ პირველ რიგში უნდა გაირკვეს ეს შებერილობა ფიზიოლოგიური თუ პათოლოგიური და მერე მეორეც გაითვალისწინეთ, რომ შებერილობის შემთხვევაში მედიკამენტების მიღმა დიეტას თამაშობს ძალიან დიდ როლს. ყოველთვის დააკვირდით, რა საკვებზე გვითარდება შებერილობა. იმ საკვების რაციონიდან შეზღუდვით ან შემცირებით, თქვენ შეიძლება შებერილობა სამუდამოდ მოიგვაროთ. Mă dedic activității, am ceus, cauzele,